საქართველოს საკალათბურთო სუპერლიგაში ფინალისტები გამოვლინდნენ. Პირველი შეხვედრის წაგების შემდეგ დინამომ რუსთავი ზედიზედ მესამე დაამარცხა და ჩემპიონატის ფინალში გავიდა. Სერიის მეოთხე მატჩს რუსთავში აზოტის საკალათბურთო დარბაზმა უმასპინძლა. Თამაში თბილისელთა უპირატესობით დაიწყო და პირველი მეოთხე დიმათ 6-გოლიანი სხვაობით 23-17 მოიგეს. Ამის შემდეგ უპირატესობა მთლიანად რუსთაველთა მხარეს გადავიდა. Შესანიშნავი გუნდური თამაშით და ადგილობრივი ქომაგის მხარდაჭერით მასპინძლები მესამე პერიოდის ბოლოს 13-გოლიან ჰანდიკაპსაც კიფლობდნენ. Მოქმედი ჩემპიონი მეტოქეს არ დანებდა და სხვაობის დაკაჩვა დაიწყო. გუნდებმა ერთმანეთს ერთად დროში 74-74 ქულა ჩაუგდეს და შეხვედრა ოვერტაიმში გადავიდა. დამატებით 5 წუთიან პერიოდში ფორტუნა დინამოელთა მხარეს აღმოჩნდა. ირაკლი ხოშტარიას გუნდმა 77-76 იმარჯვა და ჩემპიონატის ფინალში ზედიზედ მეორედ გავიდა. იყო ფანტასტიკური თამაში. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და ჩემ მოთამაშეებს ეხა ნამდვილად გადაუხადო დიდი მადლობა. იმ ვაჟკაცობისთვის, რაც მათმა გააკეთეს, გამომდინარე იქედან, რომ ორი თამაშის მოგება რუსთავში არის ძალიან რთული, მით უმეტეს მიყოლებით როცა არის ეს თამაშები, ამიტომ უკვე ფინალში ვართ და შევეცდებით იქაც ღირსეულად ვითამაშოთ. დინამოელები ფინალში თანახალხ ხელშინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიას დაუპირისპირდებიან. რომელმაც სერიის ბოლო დაძაბულ შეხვედრაში ბათუმი 76-74 დაამარცხა და საბოლოოდ 3-0 გაიმარჯვა.